კონკურსში წარმოდგენილი მასალები იყო ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან საინტერესო იყო არათუ მათი შეფასება, არამედ მათი გაცნობა, წაკითხვა, ნახვა, მოსმენა. აქ იყო რეპორტაჟები საქართველოს სხვადასხვა შორეული რეგიონიდან. ამბები იმ ადამიანებისა, რომელთა ჩრდილში ყოფნასაც მივეჩვიეთ. პრობლემები, რომლებიც ყველაზე იშვიათად შუქდება ან შუქდება არასიღრმისეულად. Best feature story in broadcast or online media. ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში საქართველოში წლების განმავლობაში უკვე იქცა ერთგვარი ხარისხის სტანდარტის ნიშნად. იმის ცოდნა თუ როგორი ხარისხის მასალები იმსახურებს ხოლმე. ასეთ აღიარებას ალბათ ნამდვილად არის ერთგვარი მოტივაცია და წამახალისებელი ფაქტორი იმისათვის, რომ არ დაიშურო ენერგია, დრო, შესაძლებლობები, შემოქმედებითობა იმისთვის, რომ საბოლოოდ შენი ნამუშევარი იყოს მართლაც საუკეთესო, საუკეთესოთა შორის.